მერთად აგლოცოთ და წყალობა არ მოგაკლოთ ძვირფასო რადიო მსმენელებო, მამულიშვილებო, მართმორწმუნენო. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ერთ-ერთ ყველაზე უნიშნელოვანეს თემაზე, რასაც ქვია ჩვენი მიზანი ცხოვრებისა, განხრთოება. ამის შესახებ წმინდა მამები არაერთგზის საუბრობდნენ და აღნიშნავდნენ, რომ ადამიანმა ყველაფერი უნდა გააკეთო საიმისოდ, რომ მოიპოვოს სულიწმინდის მადლი და განხრთოებულმა მოიპოვოს შემდეგ სასუფეველი ღვთისა. და აი ამ კუთხით კიდევ ერთხელ ვისაუბროთ ამ თემაზე. ეკლესიის წმინდა მამები ცალსახად აცხადებდნენ, რომ ღმერთი იმიტომ გახდა ადამიანი, რათა ადამიანი გახდეს ღმერთი მადლით. ანუ ადამიანი ვერ მიაღწევდა განხრთოებას, ღმერთი რომ არ განკაცებულიყო. ესე იგი, ქრისტეს მოსვლამდე მრავალი, რა თქმა უნდა, ბრძენი სათნო ადამიანი ცხოვრობდა. მაგალითად, ძველი ბერძნელი ფილოსოფოსები ავიღოთ, რომლების ფილოსოფიამ, აზროვნებამ ფაქტიურად უმაღლეს მწვერვალს მიაღწია და რაღაც გარკვეული ჭეშმარიტების თესლი იძულა თქმაში არსებობდა. ცხადია, ისინი ერთობლივ რელიგიური ადამიანები იყვნენ. მათ არ ახასიათებდათ ურწმუნოება, როგორც ამას წარმოაჩენენ ხოლმე დღეს, და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და მაგრამ მთავარი, რაც იყო საჭირო კეთილსინდისიე და ღვთისმოშიში ადამიანებისთვის, იყო ის, რომ მათ აკლდათ მთავარი გამოსყიდვა ქრისტესაგან და იმ მადმოსილების მადლი, რომელიც შემდეგ უკვე ქრისტეს მოსვლის შემდეგ მოეფინა კაცობრიობას. აი ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვანია, ესე იგი, ძველათქმაშიც განვითარებული მოვლენები იყვნენ მართალი სათნო ადამიანები, მაგრამ სრული ერთობა ღმერთთან, განხრთოება, მისაღწევი და შესაძლებელი მხოლოდ სიტყვა ღმერთის განკაცებით გახდა. სწორედ ეს გახლავთ ღვთის განკაცების მიზეზი და ადამიანთა ცხოვრების მიზანი. მხოლოდ ზნეობრივი სრულყოფა რომ ყოფილიყო, მაშინ ქრისტეს ამ ქვეყნად მოსვლა, იგივე ჯვარცმა, სიკვდილიმ და აღდგომა, შემდეგ ყოველივე ის, რაც განახორციელა ქრისტემ და რისიც როგორც ქრისტიანებს გვწამს, არ იქნებოდა საჭირო. ჩვენ ვიცით, რომ ადამი და ევა შექმნა ღმერთმა და შემდეგ ეშმაკმა აცდუნა ისინი სწორედ იმის გამო, რომ მათ ღმერთობა ისურვეს, მაგრამ არა ღმერთთან ერთობით, თამდაბლობით, მორჩილებით, სიყვარულით, არამედ საკუთარი ძალებზე, საკუთარ შესაძლებლობებზე, ნებაზე, საკუთარ ეგოიზმზე დაყრდნობით, ესე იგი, დამოუკიდებლად არსებობა ინებეს. და სწორედ ეს გახდა მათი დაცემის მიზეზი, ანუ ეგოიზმი და ამპარტავნება. და აი ამ ეგოიზმით აღსილმა თავი თვითკმარ არსებად მიიჩნია ადამიანმა, განეშორა ღმერთს და განხრთოების ნაცვლად სულიერი სიკვდილი შეიძინა. ესეც ხედავთ, რომ ფაქტია. როგორც ეკლესიის მამები ამბობენ, ღმერთი არის ცხოვრება, სულიერება. ვინც ღმერთს შორდება, ის ცხოვრებისაგან განაშორებს საკუთარ თავს და შედეგად სიკვდილი და სულიერი მიცვალება, ანუ ფიზიკური და სულიერი სიკვდილი ეწევა ღვთის ურჩ და დაუმორჩილებელ ადამიანს. ყველა მუწყის დაცემის შედეგი და ღვთისაგან აი ამ განშორებული ადამიანის ავხორცი, რაღაც პირუტყული მისაფებებით, დემონური მისაფებებით ის მიემსგავსა ეშმაკს, ღვთის ნათლით მოსილი ქმნილება ძლიერ დასნეულდა და მხოლოდ ღმერთკაცი იესო ქრისტეს განკაცებით იქნებოდა შესაძლებელი მისი გამოსწორება და განკურნება. მძიმე სნეულს აღარ შეეძლო კვლავ ღვთისაგან მიბრუნება, კაცობრიობა ახალფესვებს საჭიროებდა და აი ამ ახალ ჯანსახ ადამიანს, რომელიც შეძლებდა, ესე იგი, თავისუფლება კვლავ ღვთისაკენ
წაემართა ადამიანის თავისუფლება ეს ახალი ფესვი, სწორედ ახალი ადამიანი გახლავთ ღმერთკაცი იესო ქრისტე, ძე და სიტყვა ღვთისა, რომელიც განკაცდა, რათა გახდეს ახალი ფესვი, ახალი საწყისი, ახალი, ასე ვთქვათ, საფუარი კაცობრიობისა. სიტყვა ღმერთის განკაცებით, როგორც ამბობს წმინდა გრიგო ღვთისმეტყველი, ღმერთს და ადამიანს შორის მეორე ურთიერთობა დაიწყო. ანუ პირველი ურთიერთობა იყო სამოთხეში, მაგრამ ცოდვის შედეგად ადამიანი განეშორა შემოქმედს. ქრისტეს განკაცებით ღმერთმა მეორე ურთიერთობას ჩაუყარა საფუძველი, რომლის ჩაშლა შეუძლებელია, იმიტომ რომ ეს მეორე ურთიერთობა ღმერთსა და ადამიანს შორის ქრისტეს შუამავლობით ხორციელდება. ანუ ღმერთკაცი იესო ქრისტე, ძე და სიტყვა ღვთისა და მამისა, ორი სრულყოფილი ღვთაებრივი და ადამიანური ბუნებისაგან არის შემდგარი. ქრისტე პიროვნებაში ორი ბუნება შეურევნელად, უცვლელად, განუყოფელად, განუყრელად, როგორც ამას წმინდა მამები ამბობენ, შეერთებული, შერწმული, კალკედონის მეოთხე მსოფლიო კრების ცნობილი განსაზღვრება გახლავთ ეს, და ეს განსაზღვრება არის ჩვენი მართლმადიდებელი ეკლესიის საღვთისმეტყველო იარაღი, მიმართული ყველა დროის ქრისტოლოგიური ერესის წინააღმდეგ, და ამრიგად ჩვენ ერთ ქრისტეს ორი ბუნებით, ღვთაებრივითა და ადამიანურით, ესე იგი, ვაღიარებთ როგორც ჭეშმარიტ ღმერთს. ახალ აღთქმაში ეს ადამიანური ბუნება, ქრისტეს ჰიპოსტასური პიროვნული ორი ბუნების შეერთების შედეგად საბოლოო შეუერთდა ღვთაებრივ ბუნებას, იმიტომ რომ ქრისტე მარადიული ღმერთკაცია, როგორც ღმერთკაცი ამაღდა ზეცად, როგორც ღმერთკაცი, ესე იგი, დასთა მარჯვენით მამისა, როგორც ღმერთკაცი კვლავ მოვა მეორედ სამყაროს განსასჯელად. ამრიგად ადამიანის ბუნება წმინდა სამების, ესე იგი, საკურთხევლის წიაღშია აყვანილი. ამჟამად არავის არაფერს შეუძლია ადამიანის ბუნება განაშოროს ღმერთს, იმიტომ რომ დღეს ქრისტეს განკაცების შემდეგ რამდენ ცოდვილი, რამდენად ღვთისაგან განშორებულიც არ უნდა იყოს ადამიანი, თუ ისურვებს ის დაუბრუნდეს, ესე იგი, სინანულის გზას, კვლავ შეუძლია ღმერთთან ჭეშმარიტი კავშირის დამყარება. ჩვენ ეს ძალგვიც ღმერთთან ერთობა, სწორედ რომ და განხთობა, სწორედ რომ მისი მადლითა და კაცმოყარებით. ანუ ვისაც სურს წმინდა დანო შეუერთდეს ქრისტეს, ხოლო ქრისტეში მამა ღმერთს, იცის, რომ ეს ერთობა ქრისტეს ხეობში აღესრულება, რომელიც გახლავთ ჩვენი წმინდა მართლმადიდებელი ეკლესია. ცხადია ერთობა არა ღვთაებრივ არსებასთან, არამედ ქრისტეს განღვთოვებულ ადამიანურ ბუნებასთან, მაგრამ ქრისტესთან ეს ერთობა არც გარეგნული და არც მხოლოდ ზნეობრივია. ანუ ჩვენ არ ვართ ქრისტეს იმგვარი მიმდევრები, როგორებიც მაგალითად რომელიმე ფილოსოფოსი და მასწავლებლის მიმდევრები არიან ხოლმე, და ჩვენ ქრისტეს სხეულის, ანუ ეკლესიის წევრები ვართ. ეკლესია პავლემოციკული ბზანებს არის სხეული ქრისტესი, ჭეშმარიტი და არამოჩვენებითი და მორალური სხეული, როგორც მასზე მცდარდა წერდა წმინდა ეკლესიის სულისკვეთებაში სწორედ ჩაუწტომელი ზოგიერთი ღვთისმეტყველი. და ქრისტემ, ქრისტიანები ჩვენი უღირსების ცოდვილების მიუხედავად გვიტვირთა, შეგვიყვანა თავის სხეულში და თავის წევრად ყო. ჩვენ რეალურად ზმანდოდანო ხვთებით მისი სხეულის წევრები და არა მოჩვენებითად, როგორც ამბობს პავლე მოციქული, რამე თუ ასონი ვართ გვამისამისანი, ხორცამისთაგანი და ძვალთა მისთაგანი. ამიტომ ქრისტიანი სულიერი მდგომარეობისაებრ ხან მისი ცოცხალი წევრია, ხან კი მკვდარი, მაგრამ სულიერი მკვდრებიც ქრისტეს სხეულის წევრებად რჩებიან. ნუ რას გულისხმობთ ახლა ამას მოგახსენებთ. მაგალითად, ვინმე ნათელღებული ქრისტეს სხეულის წევრი გახდა, ცხადია, და თუ ის არ ამბობს აღსარებას, არ ეზიარება, არ ეწევა სულიერ ცხოვრებას, მაშინ ის ქრისტეს სხეულის, ასე ვთქვათ, მკვდარი წევრია, ხო? მაგრამ როგორც კი შეინანებს, მყისიერად ეძლევა
ღვთაებრივი ცხოვრება, იმიტომ რომ ეს პოტენციალი მასში ჩადებულია ნათელღებისა და მირონცხებით. მადლი ასეთ ადამიანს აღავსებს და ის ეკლესიის უკვე ცოცხალი ქმედითი წევრი ხდება, ის არ საჭიროებს თავიდან ნათლისღებას, მაგრამ მოუნათლავი რა გინდა ადამიანური ცხოვრების საზომით ზნეობრივი ცხოვრობდეს, არ არის ქრისტეს სხეულის წევრი, ის ჯერ უნდა მოინათლოს, რომ ქრისტეს სხეულის, ესე იგი, თანამკვიდრი გახდეს. ამაშია საიდუმლო ქრისტეს განკაცებისა. მაგრამ ვინაიდან ჩვენ ქრისტეს სხეულის წევრები ვართ, შედეგად ქრისტეს ცხოვრება ჩვენ პირადი ცხოვრება ხდება. როგორ ხდება ახლა ეს? აი ამ მადმოსილებისაებრ, როდესაც გავцоცხდებით, ასე ვთქვათ, განხთოვდებით მის სხეულში, ქრისტეს ეკლესიაში. ჩვენ ვერ განხთოვდებით, თუ ქრისტე თავის წევრად არ გავხდის ჩვენ. ეკლესიის წმინდა საიდუმლოებების გარეშე ძმამდადანო, ჩვენ ვერ შევძლებთ ცხონებას, საიდუმლოებს შევყავართ ჩვენ ქრისტეს სხეულში, როგორც წმინდა მამები ამბობენ, ერთ სისხლად და ერთ ხორცად გარდავიქმნეთ, რათა სისხლითა და ხორცით ერთ ვიყოთ ქრისტესშიო. რა დიდი წყალობა წარმოიდგინეთ ძმამდადანო წმინდა საიდუმლოებებით ზიარება და ქრისტეს ცხოვრება, ჩვენი ცხოვრება, რომ გახდეს ხოლო მისი სხეული, ჩვენი სხეული, ამისათვის საჭიროა ერთი წმინდა კათოლიკე სამოციქულო ეკლესიის წევრობა. ამიტომ წმინდა იოანე ოქროპირი ამბობს, რომ ღმერთი ღვთაებრივ ზიარებაზე აღმატებულს ვერაფერს მოგმადლებდა ჩვენ. ვერც ადამიანი მოთხოვდა ღმერთს ღვთაებრივ ზიარებაზე რაიმე უფრო აღმატებულს. ეს არის უდიდესი წყალობა, უდიდესი საჩუქარი ღვთისა კაცობრიებისათვის, რომელსაც სამწუხაროდ მრავალი ვერ იყენებს. ამრიგად, ნათელღებულნი, მირონცხებულნი, აღსარებისა და უფლის სისხლისა და ხორცის ზიარებით ხვდებით ჩვენ ღმერთნი მადლით და უერთდებით, ესე იგი, ღმერთს. ჩვენ უკვე აღარ ვართ უცხონი მისთვის, არამედ თავისიანი, ასე ვთქვათ, მისი წევრი რეალურად. ეკლესიაში ღმერთთან შეერთებით ჩვენ განვიცდით აი ამ ახალ რეალობას, რომელმაც მოუტანა მსოფლიოს ახალი ქმნილება, ეს ეკლესია, ქრისტეს ცხოვრება, რომელიც სულიწმიდის მადლით ჩვენი საკუთარი ცხოვრებაც ხდება. ანუ როდესაც ჩვენ ქმედითად ხვდებით აი ამ ეკლესიის ცოცხალი ორგანიზმის ცოცხალი წევრები, ქმედითი უნარიანი. ეკლესიაში ყოველივეს იმ ღვთაებრივ ლიტურგიას, საიდუმლოებებს, ღვთისმსახურებას, სახიერების ქადაგებას, ესე იგი, აღარებას, მარხვებს, ყველაფერ ამას განხთოებამდე მიუყავართ ჩვენ. ეკლესია არის განხთოების ერთადერთი ადგილი და არ არის საზოგადოებრივი, კულტურული თუ ისტორიული რაღაც ინსტიტუტი, საერო ორგანიზაციის მსგავსი, ერში შესაძლოა, რა თქმა უნდა, არსებობდეს ძალიან კარგი ორგანიზაციები, შესაძლოა არსებობდეს შესანიშნავი საზოგადოებრივი თუ სხვა დაწესებულებები, მაგრამ ჩვენი მართლმადებელი ეკლესია განუმეორებელია ადამიანის ღმერთთან ურთიერთობისა და აი ამ განხთოების ერთადერთი ადგილია და მხოლოდ ეკლესიაში და არსაც სხვაგან შეუძლია ადამიანს გახდეს ღმერთი მადლში, ანუ ღმერთი მადლით, როგორც ამას წმინდა მამები ამბობენ. არც უნივერსიტეტებში, არ სოციალურ დაწესებულებებში და სხვა ყველაზე აღმატებულ საერო ორგანიზაციაში ყოველივე ეს რაგინ ცათნუ არ უნდა იყოს, ვერ მოგცემს იმას, რასაც გვაძლევს ჩვენ დედა ეკლესია. ამრიგად, რამდენადაც წარმატებული არ უნდა იყოს, ესე იგი, საერო დაწესებულება, ორგანიზაცია თუ ინსტიტუცია, აი ამ საზოგადოებრივ ცხოვრებაში, ისინი ვერასდროს ჩაანაცვლებენ ეკლესიას, რაგინ დიდი მცდელობაც არ უნდა ქონდეთ, რასაც ხედავთ ჩვენ დღეს, ჩვენ ცოდვილი და უძლური ადამიანები ვართ, შეიძლება კრიტიკული და მძიმე ჟამის დადგეს ეკლესიაში, რადგანაც აქაც არსებობს საცდურები, ეს იმიტომ ხდება ძმამდადანო, რომ ეკლესიაში განხთოების გზაზე ეკლესიას მიუყავართ აი ამ განხთოების გზით, ხოლო ადამიანური
ბუნებისათვის დამახასიათებელია ცხადია უძლურება, ჯერ კიდევ ეს უძლურება სახეზია, ჩვენ მხოლოდ ვიწყებთ ღმერთთან შედგომას, ჯერ არ ვართ ბოლომდე შემდგარი, ღმერთად მადლით, მაგრამ რაც არ უნდა ხდებოდეს, მანდა დანო, არასდროს განვიშორებით ეკლესიას, იმიტომ რომ მხოლოდ ეკლესიაში არსებობს ღმერთთან შეერთების ერთადერთი საშუალება. მაგალითად, მივდივართ ტაძარში მსახურებაზე და შევხვდით ვიღაცას, ვინც არ უსმენს აი ამ ღვთაებრივ მსახურებას და საუბრობს სხვა ადამიანებთან, სხვა საგნებზე, სხვა საკითხებზე. ის წუთიერად იპყრობს ჩვენს ყურადღებას და აი ამ დროს მოგდის, ხო, ესეთი ერთი შეხედვით კარგი აზრი. რა აზრი აქვს, ესე იგი, ეკლესიაში სიარულს ხომ არ ჯობია, დავრჩე სახლში, სადაც მეტი სიმშვიდე და ლოცვის შესაძლებლობა გვეძლევა, შეიძლება გაიფიქროს ადამიანმა, მაგრამ ჩვენ ბრძნულად უნდა შევწყვიტოთ, ხო, ეს მზაკრული აზრი. დიახ, სახლში შეიძლება გარეგნულად მეტი სიმშვიდე იყოს, შეიძლება ზოგთან არც იყოს ესე, მაგრამ მე ვერ მოვიპოვებ ღვთისმართს, რომელიც განგვანხრთოვებს და განგწმენს მხოლოდ სახლში ლოცვით, სახლში არ მიყოლება ქრისტე, ვერ ვეზიარები მის წმინდა სისხლსა და ხორცს, რომელიც მის ტაძარში წმინდა ტრაპეზზეა დაბრძანებული, და მოვიკვეთ ჩემი ძმებისაგან ქრისტეში, რომლებაც ერთობაში, ესე იგი, შევადგით ფეხი ქრისტეს სხეულში. აი ესეთი ფიქრებით ჩვენ რა თქმა უნდა შეგვიძლია გამოვასწოროთ ჩვენი თავი, როდესაც ვფიქრებთ ნამდვილად, რომ მხოლოდ დედა ეკლესია შეურლია იმ მადლის მოცემა, რასაც ქვია ქრისტეს სისხლი და ხორცი, ამრიგად რაც არ უნდა მოხდეს, ჩვენ არ დავტოვებთ აი ამ წმინდა ადგილს, წმინდა ეკლესიას, იმიტომ რომ მხოლოდ მასში პოულობ განღვთოების ხორცს.